უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება ბექა იმავე სამი ბერიანის მკვლელობასა და ბიანკა შიგუროვას მიმართ განხორციელებულ ფიზიკურ ძალადობაზე. ბრალდებულ ლევან კოჭლაშვილს 10 წლის თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. პროკურატურის ინფორმაციით 2014 წლის 10 ნოემბერს კოჭლაშვილმა საკუთარ სახლში ბიანკა შიგუროვას მიმართ იძალადა და სხეულის დაზიანებები მიაყენა. ასევე გამოძიების ცნობით იმავე დღეს კოჭლაშვილს ტრანსგენდერ სამი ბერიანთან ურთიერთშელაპარაკება მოუვიდა და დანით სხეულზე სასიკვდილო ჭრილობები მიაყენა. Კვალის დაფაროს მიზნით კი ბინაში ხანძარი გააჩინა და მიიმალა. Საქმე სამივე ინსტანციის სასამართლომ უკვე განიხილა.